ტელე-კომპანია მაესტრო შეპესე აკას სანაცვლოდ მაკა ასათიანი იუსტიციის მინისტრს პოლიტიკურ ზეწოლაში ადანაშაულებს. საკუთარი დაცვის ქვეშ მყოფის წერილი დღეს ჟურნალისტებს ასათიანის ადვოკატმა-დიმიტრი გაბუნიამ გააცნო. წერილის ავტორი ამბობს, რომ კომპანია აკაში შექმნილი პრობლემების მოგვარების სანაცვლოდ იუსტიციის მინისტრმა ზურა ადეიშულმა მას მაესტროს დათმობა სთხოვა. მასა და მის უფროსებს ვეუბნები არა-ს. კვლავ აგრძელებ მაესტროს დაფინანსებას და მოგუწოდებ იუსტიციის მინისტრს თავი დაანებოს კახი ასათიანის შექმნილი საკუთრების ხელ ყოფას, ნათქვამია განცხადებაში. ამავე წერილის მიხედვით, რამდენიმე დღეში ასათიანების ოჯახის კუთვნილი კომპანია აკას იძულებითი ლიკვიდაცია დაიწყება. ამ ფაქტს მაკა ასათიანი ტელეკომპანია მაესტროში არსებულ მის აქტივებსა და პოლიტიკურ ანგარიშსწორებას უკავშირებს. საკუთარი უფლებების დასაცავად მაესტროს აქციების მფლობელი უახლოეს დღეებში ელჩებს საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციებსა და სახალხო დამცველს მიმართავს. შეგახსენებთ, რომ შეპესე აკაში, რომელიც მერსედესის ქართული წარმომადგენლობაა, მაკა ასათიანს ცოტა ხნის წინ 20%-იანი წილი ჩამოართვეს. კონკრეტულად საუბარი იყო, ასე ვთქვათ, მაესტროში აქტივობის შეწყვეტაზე, რაც გამოიხატება როგორც ფინანსურ, ასევე სხვა დახმარებაში, კანონიერ დახმარებაში, რასაც დამფუძნებელი უკეთებს თავის საწარმოს და ამის სანაცვლოდ მას შესთავაზეს, ასე ვთქვათ, საკითხის მოგვარება მერსედესში. ანუ ჩვენი ეჭვი, რისი თქმა მინდა კიდევ ერთხელ გამართა, როდესაც ვიძახთით, რომ მერსედესში პრობლემები მაკა ასათიანს და მის ქონების წართმევა დაიწყო სწორედ ამ მოტივით, მაესტროში მისი აქტივობის შედეგად.